გაუცინარი ხელმწიფე. ერთ სასახლეში იყო ერთი მეფე. ის მუდამ დაღვრემილი იყო და გაცინებული არავის ენახა. ამიტომ გაუცინარი ხელმწიფე შეარქვეს. მეფეს სამი ვაჟი ჰყავდა. ერთხელ ძმებმა თქვეს: მივიდეთ, ვკითხოთ მამას, რატომ ეძახიან გაუცინარ ხელმწიფეს. მივიდნენ მამასთან და ვკითხეს. მამამ უპასუხა: ვინც შეძლებს ხმლის ქარქაშიდან ამოღებას, იმას ვეტყვი. მეფის უფროსი ვაჟები ბევრს ეცადნენ, მაგრამ ვერაფერს გახდნენ. ხმალი თითქოს გაჭედილი იყო ქარქაში. მხოლოდ უმცროსმა ვაჟმა შეძლო და გააშიშვლა ხმალი. მეფემ უთხრა უმცროს ვაჟს: წადი და მომიტანე ჩემი თავის ხელა ბროწეულის ნაყოფი და ასწავლა სად უნდა ეპოვნა ვაჟს ასეთი ბროწეულის ხე. უფროსმა ძმებმა ჰკითხეს უმცროს: რა გითხრა მამამ? გიგანტური ბროწეულის ნაყოფის მოტანა დამავალა, უპასუხა უმცროსმა ძმამ. სამივე ძმა ბროწეულის ხისაძებნად გაემართა. გზაში დიდ ლოდს წააწყდნენ. ლოდზე ეწერა: მარცხნივ წახვალ, მშვიდობით დაბრუნდები. მარჯვნივ წახვალ, მშვიდობით დაბრუნდები. პირდაპირ წახვალ, ვეღარ დაბრუნდები. ერთი უფროსი ძმა მარჯვენა გზით წავიდა, მეორე მარცხენა გზით, ხოლო უმცროსი პირდაპირ, საიდანაც აღარ ბრუნდებიან. ბევრი არა თუ ცოტა იარა, უმცროსმა ძმამ მოშორებით შავი ჯარი შენიშნა. ახლა კი დავიღუპე, გაიფიქრა მან. მიუახლოვდა ჯარს და რას ხედავს? ჯარისკაცები და მათი ცხენები გაქვავებულან. მეორე დღეს წითელ ჯარს შეხვდა. ისინიც გაქვავებულები იყვნენ. მესამე დღეს გაქვავებულ თეთრ ჯარს ჩაუარა. მეშვიდე დღეს ერთ მაღალ კოშკს მიადგა. მის წინ კი ბროწეულის ხეხარობდა. ვაჟი მივიდა ხესთან. სამი ბროწეული ჩანთაში ჩადო, ერთი შეჭამა და ერთიც ხეზე დატოვა. წასლო რომ დააპირა, კოშკიდან ტირილის ხმა შემოესმა. მიიხედა და დაინახა, რომ კოშკის სარკმელში ქალი იჯდა და ქვითინებდა. მივიდა ვაჟი ფანჯარასთან და ქალს ტირილის მიზეზი ჰკითხა. როგორ თუ რამატირებს, აგერ უკვე 15 წელი დევის ტყვეობაში ვარ, სახსა და ოჯახს მოწყვეტილი, უპასუხა ქალმა. ამოსვლაში დამეხმარე და მე დაგიხსნი ტყვეობიდან, უთხრა ვაჟმა ქალს. ქალმა თმის ნაწნავი გადმოაგდო სარკმლიდან, ბიჭი ჩაეჭიდა და კოშკში აწურა. გაიგე, სად აქვს დევს ქული დამალული, უთხრა ვაჟმა. საღამოს დევი კოშკში დაბრუნდა. რაღაც ადამიანის სუნი მცემს. არავინა, ალბათ შენ მოიყოლი ადამიანის სუნი, უპასუხა ქალმა. ვახშმის დროს ქალმა დევს კითხა: ხომ იცი, როგორ მიყვარხარ, მითხარი, სად გაქვს გული დამალული? აი ამ ცოცხშია, უპასუხა დევმა. დილით, როცა დევი სანადიროდ წავიდა, ქალმა აიღო ცოცხი და ყვავილებით მორთო. მოგატყუე, მართლა ამ ცოცხში კი არ მაქვს გული დამალული, აი იმ სკირშია ჩაკეტილი, უთხრა დევმა მორთული ცოცხის დანახვაზე. როცა დევი წავიდა, ქალმა აიღო ლამაზად მოხატული ფარდაგი და სკივრს გადააფარა. საღამოს დევი დაბრუნდა: რას აკეთებ? შენ გულს ვეფერები. კიდევ მოგატყუე, ჩემი გული გარეულ ტახშია, რომელიც აი მთის ძირში ცხოვრობს, უთხრა დევმა. როგორც კი გაიგო ვაჟმა დევის გულის ამბავი, იმ წამსვე გაემართა გარეული ტახის მოსაძებნად. ვაჟი მდინარესთან მივიდა. ხედავს ნაპირზე გოგონაზის და ცრემლებს ზღვრის. რა გატირებს? რა შეგემთხვა? კითხა უფლისწულმა. წადი, თავს უშველე, სადაა გარეული ტახი მოვა ჩემს შესაჭმელად, უპასუხა გოგონამ. ვაჟმა შეიტყო, რომ თურმე ტახი ყოველ ღამე ერთ გოგონას ჭამდა და შავ დღეს აყენებდა სოფლის მოსახლეობას. ნუ გეშინია, მე დაგიხსნი, უთხრა ვაჟმა გოგონას და მშვილდი შემართა. მალე გარეული ტახიც გამოჩნდა, ღრიალითა და ეშვების კრაჭუნით. მოზი და მშვილდი უფლისწულმა დაუმიზნა და ესროლა ტახს. მას ისარი გვერდში მოხვდა.
დეომა იგრძნო საფრთხე და ტახის საშველად გაიქცა. სადაც იყო დევი დასწდებოდა ვაჟს, მაგრამ ვაჟმა ოსტატურად მოიგერია დევის დარტყმა და ტახს ხმლით თავი წააგდებინა. მოცელილივით დაეცა დევი ტახს და სული განუტევა. მოვიდნენ სოფლის მცხოვრებლები, საიდანაც საწყალი გოგონა იყო. გოგონას გადამრჩენელს და გმირს უფლისწულს მადლობას წირავდნენ. დაბრუნდა ვაჟი კოშკთან. ხედავს ბროწეულის ხე გაყვავებულა. სარკმლიდან კი ქალი მხიარულად ესალმება მის გადამრჩენელს. შევიდა ვაჟი დევის სამყოფელში. გახსნეს სკივრი და იქ აუწერელი ოქრო ვერცხლი და თვალ მარგალიტი აღმოჩნდა. უფლისწულმა და ქალმა დევის სიმდიდრით ორი ტომარა გაავსეს და გზას გაუდგნენ. გზად დევის მიერ გაჩანაგებულ სოფელში შევიდნენ. გახსნეს ტომრები, სიმდიდრე გაღატაკებულ ცხოვრებლებს გადაუნაწილეს. მადლიერმა ხალხმა მათ ცხენები და საგზალი აჩუქა და დიდი ჟრიამულით გააცილა სოფლიდან. მეშვიდე დღეს ისინი ვაჟის მშობლიური ქალაქის კედლებს მიადგნენ. უფლისწული გაკვირვებული დარჩა, როცა ქალი მეფეს მივარდა და ჩაეხუტა. შვილო, ეს ქალი დედა შენია, დევმა მომტაცა და მთელი ამ ხნის განმავლობაში დატყვევებული ჰყავდა, უთხრა მეფემ ვაჟს. მალე უფროსი ძმებიც მოვიდნენ. დედამ ძლიერ გაიხარა შვილების ნახვით და მთელ დროს მეფესთან და ვაჟებთან ატარებდა. მაგრამ მხიარულება დიდხანს არ გაგრძელებულა. მეფემ ისევ მოიწყინა და მოიღუშა. ახლა რაღა გადარდებს, დედა ჩვენთანაა, ყველანი ჯამრთელები ვართ, ჩვენ კი ისევ იღუშები და არც კი იღიმი, ჰკითხა უმცროსმა ვაჟმა მეფეს. შვილო, მართალია, შენ საყვარელი ცოლი დამიბრუნე, ჩემი შვილებიც გვერდში მყავს, მაგრამ ჩემს მეომრებზე ვნაღლობ, რომელიც დევმა გააქვავა, უპასუხა მეფემ. მე ვიცი, როგორ უშველოდ შენს მეომრებს. დევის სასტუმალთან სამი მათრახია, შავი, წითელი და თეთრი. ისინი მოხსნიან ჯადოს ჯარისკაცებს, თქვა დედამ. უმცროსი ვაჟი მოახდა ყველაზე სწრაფ ბედაურს და ჯარის დასახსნელად გაქანდა. უფლისწულმა აიღო ჯადოსნური მათრახები. დაიქნია თეთრი მათრახი და გააცოცხლა თეთრი ჯარი. წითელი მათრახით წითელი ჯარი გააცოცხლა. შავი მათრახით შავი ჯარი. როცა მეფემ გაცოცხლებული ჯარისკაცები დაინახა, გაიხარა და ბედნიერებისგან ისე გაიცინა, რომ გაიხსნა ცა და სულ ოქრო და ვერცხლი გადმოცვივდა.